საზოგადოება დღეს დიდ ქართველ რეჟისორს ოთარ იოსელიანს დაემშვიდობა. ის უკანასკნელ გზაზე საკუთარი საცხოვრებელი სახლიდან ტაშით გააცილეს და ვაკის სასაფლაოზე დაკრძალეს. ცერემონია არა პომპეზური, ჩუმი და მოკრძალებული იყო. ადგილზე არ მისულან ხელისუფლებისა და მართველი გუნდის წევრების ამძიმრის ტექსტი რამდენიმე სოციალურ ქსელში გავრცელა, თუმცა დაკრძალვაზე მხოლოდ კულტურის მინისტრი თეა წოლუკიანი იმყოფებოდა. სოციალურ ქსელში კი დღეს ისევ გაიხსენეს, რომ მანამდე რუსთავიორმა თავისი ფეისბუქის გვერდიდან წაშალა ოთარ იოსელიანის ძველი ვიდეო, სადაც გარდაცვლილი რეჟისორი ივანიშვილს პროვინციელ მილიარდელს უწოდებდა. თავრობა არ ყავს, ჩვენ ყავს 1 მილიარდელი, რომელსაც იდეები აწუხებს, ასე ამბობს ამ ვიდეოში იოსელიანი. კინორეჟისორი 99 წლის ასაკში გარდაიცვალა, ის 80-იანი წლებიდან საფრანგეთში ცხოვრობდა და მოღვაწეობდა. კინორჩევა ის ყველას გადაუტოვა არის ის, რომ იყავით ოპტიმისტები, თუმცა ყველაფერს ველთავდება. აი ეს თავშია. არა უშავს, ყველაფერი კარგად იქნება. ბატონოთას ესე სურდა, ესე იქნება დაწუნებული ვარ. თემშვიდობები ძალიან ძალიან დიდ კაცს, ძალიან ძალიან დიდ კაცს. ეს სახლი რაღაცა აქვს ჩემ პედაგოგების ზუკინოს ხალხი ცხოვრობენ სულაინ და რაღაცა ბატონო დავით, ასეთ მოკრძალებულ დაკრძალვას არ ველოდი. დიდი ოთარ იოსელიანი. არ ველოდი, ნამდვილად არ ველოდი, თუმცა ესეც მის ხასიათში ზის, ესეც რაღაცა ესეც რაღაცა ნაირი თბილისია, ესე თბილისი, რომელსაც ისიღებდა ალბათ. ვიღაცა თუ არ მოვიდა, ეს მან იფიქროს თავისთვის, ვის თუ ვინია დაემშვიდობა ამ ფორმიდან. ისე დაწუნებული იყავით, რომ მთელი საქართველო აცილებს ხა ამ წუთას. ანუ შეიძლება შეგეპაროთ მაგაში. ყველასთვის საყვარელი დიდი ადამიანი შეიძლება დღეს ჩემი თაობისთვის ბატონი ოთარი იყო და იქნება. მეგობარიც იყო, მასწავლებელიც იყო, მხარდამჭერიც იყო და აი რაღაც დაობლებულივით განცდა არის რა, რაც ანუ პათეტიურად ჟღერდეს, მართლა კიდევ კარგი რომ საქართველოში ვიყავი და შევძელი რომ ეს დამშვიდობებოდ. რა ცოტა ხალხი აცილებს ბატონ ოთარს და იცით, მე მგონი საქართველოში ძალიან ცოტა ხალხი დარჩა ის, ვინც ბატონი ოთარის გაცილების ღირსი. გენიოსები მიდიან, ალბათ მათი აბსოლუტურად კინოშიც ინდივიდუალობა, მარტო ხელა, ძალიან მარტო ხელა. ადამიანი თავის შემოქმედებაში, ხელოვნებაში, ცხოვრებაში. არავის რო არ გავდა არც თავის შემოქმედებით, არც თავისი პიროვნული რაღაც თვისებებით განუმეორებელი ბატონი ოთარი.